ჭიჭიკიას ცოლი ყოველ ღამე სადღაც მიდის. ხო. ვერაფრით ვერ დაადგინა ამ ქმარმა სადადის. ხო. არაფრის დებით არეუნება და იფიქრე ხა რა გავაკეთაო და მოკლედ დაიქირავა ტაქსი და იმანქანას გაყევიო უთხრა. გაყვა და უცხო მასაც საროსკიპოსთან ჩამოვიდა ეს ქალი. ჩამოვიდა ეს ქალი, გააჩერა მანქანა და შევიდა და გაგიჟდა ეს და 100 დოლარი მისა. ტაქსის ძღოს და ეხლა შედი და გამოათრიე ჩემი ცოლი იქ, თორე შეიძლება გადავდგე ჭუიდან ოთხა და შევიდა ეს კაცი და 10 წუთში მოდის და მოათრეს ქალს ეს თემი და მოათრია და შეხედა. ეგი არაა ბიჭო, ჩემი ცოლი. ეგი ჩემი ცოლია, დამიკავე შესაძლოა. დამიკავე შეიძლება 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 შ